მე ვკითხულობ მამა პაისი ათონელის პირველ ტომს და მე მომეწონა ეს ნათქვამი. ადამიანურმა კომფორტმა ყოველგვარი საზღვარი გადალახა და ამიტომაც პრობლემად იქცა. ეს ნიშნავს, რომ ადამიანი ძალიან დიდი კომფორტი არ უნდა შეუქმნას ადამიანს და როდესაც შევქმნით მას, ის ძალიან დიდი პრობლემად გადაიქცევა. აი რაც თქვა წეღან ბარბარემ, ნახეთ, ადამიანი მას კი არ უნდა ეძებდეს კომფორტს და სიამოვნებას. თუ შენ პირიქით გაირთულებ რაღაც ქრისტეს სიყვარულის გამო გაირთულებ რაღაცა პირობას, მაშინ შენში სიყვარული იღვრება. ერთგან ამბობს კიდე წმინდა პაისი ათონელი, რომ თუ ადამიანიო გემრიელის ნაცვლად უგემურს აირჩევს ქრისტეს გულისთვის, მაშინ ის ამ უგემურის მეშვეობით დატკბება ქრისტეთი. შენ არ ირჩევ იმას, ცუდს ირჩევ, მაგრამ ქრისტეს გულისთვის აკეთებ ამას და შენ ამის გამო ქრისტე დაგატკბებს.